ზუსტად მახსოვს რომ ხელფასამდე მაქვს რაღაცა 100 ლარი, ვარ დამწყები ექიმი, მას შემოსავალიც არა მაქვს მაღალი და რა წლების წინანდელს გიყვები რა და მირეკავს ერთი სხვა კლინიკის PR-ის თანამშრომელი, ჯერ უკვე გამიკვირდა, მეთქი, ნუ მკერავს რომ რა გადავიდე სამუშაოდ და ოფერს მიკეთებს. პირდაპირ გეუბნება რა თითქოს აი არც უნდა გამიკვირდეს, რომ თქვენი ანგარიში რომ და ჩემი ანგარიში მეთქი ერთისგან მერიცხება მარტო ფული, სხვისგან არ ველი ასე სხვა ჩარიცხვები არა მაქვს. ერთგან მუშაობ და იმას აქვს ჩემი რაც გინდა მეთქი ჩემი ანგარიში და ასე და ასეო ეს ხო თქვენი პაციენტიაო, კითხო და ამაზე არისო ჰონორარიო რა თქვენზეო, რომ აი ჩვენთან ჩაიტარაო საკმაოდ 5000 ლარს დავაძობ და რომ აი ეს სამედიცინო რაღაცა გაიკეთა ჩვენთან. და გულწრფელად უთხრა რომ მეთქი მე არ გამომიგზავნია თქო, პროსტო სხვაგან არ კეთდება თქო. მეთქი ეგ ფული მე არ მეკუთვნის თქო რა და თან ამ პაციენტის background story მე ხო ვიცი კაცო. ეს პაციენტი ფულს აი იმას ვიზიტის ფულს ვერ ვახტევინებ წესიერად, იმიტომ რომ რაღაცა ფული არა აქვს და გეცოდება. რომელსაც შეაკოწიწა ფული ძვირი რაღაცა პროცედურისთვის გაიკეთა და ეს მაძლევს მე 10 კაცს. მაგრამ ეგ როგორი ამბავია, იცი? მაგაზე რო დათანხმდე, გაისვრები, ხო? მაგაზე რო დათანხმდე, მიდი აბა ილაპარაკე მერე. აი თუნდაც ეს ტექსტი ეხა რასაც ვლაპარაკობ..